იავნანამ რა ჰქმნა, სამშობლო ღვინისა. თბილისიდან რომ აღმოსავლეთისკენ წახვიდე, ერთი დღის მოგზაურობის შემდეგ მიადგები ერთს გრძელს მთასა, რომელსაც ჰქვია ცივი. ამ ცივის მთაზე რომ ახვიდე და იქით აღმოსავლეთისკენ გადაიხედო, შენს თვალწინ ქვემოთ გადაიჭიმება ვეებერთელა ვაკე, რომელსაც ჰფარავს მთელი მწვანე ზღვა ვენახებისა და ზვრებისა. ამ ვაკის ზედ შუა წელზე დაინახავს გრძელს ლაპლაპა ზოლსა, ჩრდილოეთიდან სამხრეთისაკენ გავლებულსა. ეს სწორე ვაკე არის კახეთის ველი, ლაპლაპა ზოლი კი მდინარე ალაზანი, რომელიც კახეთს ჰყოფს ორს, თითქმის თანასწორ ნაწილად. აქეთან ნახევარს ჰქვია გამოღმა მხარი, იქითას გაღმა მხარი. გაღმა მხარს საზღვრად უძევს აღმოსავლეთის დიდი და მაღალი მთები და ესენი ჰყოფენ კახეთს დაღესტნისაგან, რომელიც იწყება ამ მთების იქით. თუ გაღმა მხრისაკენ თვალს დააკვირვებ, ერთ ადგილას მთისძირში გაარჩევ დიდ ღელეს, ღრმად შევარდნილს მთაში. ეს ღელე ახლა სახნავსათესი ადგილია, მაგრამ რომ ახლოს მიხვიდე და კარგად გასინჯო, მიწების მიჯნაზე და განაპირას ადვილად შეამჩნევ ქვიტკირის ნაშთებსა. ეს ნაშთები უტყუარი ნიშნებია იმისა, რომ ეს ადგილი ნასოფლარია. სოფელი ვაშლოვანი. დიახ, ძველ დროში სწორედ ამ ადგილას ყვაოდა კარგა მოზრდილი სოფელი, რომელსაც ვაშლოვანი ერქვა. დასავლეთით ამ სოფელს ერტყაზურები და ვენახები, ხოლო აღმოსავლეთის მხრივ ის თითქმის ეხებოდა ხშირსა და აყრილ ტყეს, რომლითაც შეფენილი იყო მთა. ამ ხშირის ტყის წყალობით შიგ-შუა გულს სოფელში მიწისგან შადრევანივით ამოჩუხჩუხებდა ვეებერთელა ანკარა წყარო, რომლის ყინულივით ცივი წყალი იყო საკვირველი სასმელი მთელი სოფლისა. შენობანი სოფლისა სულ ქვიტკირისანი იყვნენ და ხმოწმობდნენ, რომ სოფელი შეძლებული იყო. მართლაც, მაშინ ვაშლოვანმა და მთელმა კახეთმა არ იცოდა რა იყო ვაჭრის ვალი, რომელშიაც ეხლა კახეთი ჩაფლულია. ვაშლოვანის ნაპირას აღმოსავლეთით, ტყის ახლო, იდგა მშვენიერი ორსართულიანი სასახლე, ირგვლივ შემკული ლამაზი მოაჯირებითა. ეს სასახლე ეკუთვნოდა თავად ლუარსაბ ქართველაძეს, რომელიც განთქმული იყო მთელს კახეთში თავისი სიმდიდრით და პურადობით. ცოლად მას ჰყავდა ქართლიდან მოყვანილი ქალი მაგდანი. აგებულებით სუსტი მაგდანი იყო სწორად ოქროს გულის პატრონი. მათ სახლში ყოველდღე იმდენი საჭმელი კეთდებოდა, რომ ორ-სამ სახლობას ეყოფოდა, მაგრამ ხშირად დააკლდებოდათ ხოლმე საჭმელი და გაუმაძღარნი რჩებოდნენ. ამის მიზეზი იყო მეტად კაცთმოყარე გული მაგდანისა. ის უხვად უგზავნიდა თავისი სახლიდან სანოაგეს ყოველ ავადმყოფსა, ღარიბსა და გაჭირვებულსა. ამასთან მაგდანას ჰქონდა საოცარი ხმა და განთქმული იყო მთელ სიმხარეში თავისი მშვენიერი სიმღერით. მისი ხმა და სიმღერა ისე ღრმად მიდიოდა კაცის გულში, ისეთი სიამოვნების ჟრუანტელს დაასხამდა, რომ ვინც კი მას მოისმენდა, თავის სიცოცხლეში აღარ დაავიწყდებოდა. ზურაბმაც მშვენივრად იცოდა თარზე დაკვრა. როცა ქმარი უკრავდა თარზე და ცოლი დამღეროდა, ყური ამაზე უკეთეს ვერას გაიგონებდა. ზურაბი და მაგდანი სულ 5-6 წლის ჯვარ დაწერილნი იყვნენ. შვილად ჰყავდათ ერთადერთი ქალი ქეთო, რომელიც მესამე წელიწადში იდგა. მეტად საყვარელი ბავშვი იყო ქეთო, ლამაზი, თეთრი ბამბის ქულასავით, ცქრიალა, ხიარული და დაუღალავი მოტიკტიკე. ამასთან ქეთოს საშინლად უყვარდა თავისი დედის სიმღერა. ხშირად ამღერებდა და სულგანაბული ყურს უგდებდა მთელი საათობით. კაცს სწორედ ჩასაყლაპავად მოუნდებოდა ეს ბავშვი. დედმამას მასზე ამოდიოდა მზე და გაგიჟებით უყვარდა. ლეკები კახეთში. ვაშლოვანში და საზოგადოდ კახეთში მაშინდელს დროში ხშირად დაიარებოდნენ ლეკები. ძველის დროიდან დაღესტანსა და საქართველოს შორის ტკბილი განწყობილება არსებობდა. დიდი მეგობრობა სუფევდა. ყოველ საქართველოს მტერს დაღესტანი მტრობას უწევდა. ყოველ საქართველოს მეგობარს მოყრულად ეპყრობოდა. არავის ახსოვდა, რომ ლეკები როდესმე საქართველოს დასცემოდნენ და ჩხუბი აეტეხნათ ქართველებისათვის. ლეკები მტრად გაუხდნენ ქართველებს შემდგომში, როდესაც მაჰმადიანობა მიიღეს და საქართველომ მართლმადიდებელის რუსეთისაკენ გაიწია. ძველ დროში კი დიდის პატივისცემისა და გულითადის მეგობრობის მეტი ქართველებს ლეკებისაგან არ ამოაგონდებოდათ რა. ამ მეგობრული მეზობლობის გამო ლეკები თავისუფლად მიდიმოდიოდნენ კახეთში, უმეტეს ნაწილად სავაჭროდ. გასაყიდად გადმოჰქონდათ უფრო ნაბდეულობა და იარაღეულობა, რომლის კეთებაში განთქმულნი იყვნენ. ქეთოს მოტაცება.
სოფელ ვაშლოვანში დაიარებოდა კაი ხნიდან სავაჭროდ 2 ბაჯაჯგუნა ლეკი. ესენი ისე წყალწაღებულები იყვნენ, რომ თვითონ ლეკებსაც აბუჩად ყავდათ აგდებულნი. ამიტომ მათგან ცუდი საქმის გაბედვას არავინ არ მოელოდა. მაგრამ მალე მათ გაამართლეს ქართული ანდაზა, თავჩაღუნული კუდაბზე კილიო. ერთხელ ერთმა ლეკთაგანმა თავის ამხანაგს უთხრა. იცი რა აზრი მომივიდა? რამდენი ხანია რაც ჩვენ სავაჭროდ დავიარებით, მაგრამ რა გამოვიდა? ისევ ისეთივე ღატაკები ვართ, როგორიც ვიყავით. ისევ ისეთივე ძაღლური ცხოვრება გვაქვს, როგორიცაც გვქონდა. სხვა ფრივ კი რომ მოვიქცეთ, ერთ ბაშად გავმდიდრდებით და მოვრჩებით ამდენ ვაივაგლახსა და ლაწლაწყსა. როგორ? კითხა ამხანაგმა. ზურაბ ქართველაძე ხომ ძლიერ მდიდარია? კითხა მან. ხო, მდიდარია, მაგრამ რას გვარგებს ჩვენ იმისი სიმდიდრე? უპასუხა მან. გვარგებს თუ ჭკუით მოვიქცევით. ამ მდიდარს კაცს ხომ გაგიჟებით უყვარს თავისი ერთადერთი ქალი? უყვარს, მაგრამ რა გამოვიდა მან დედან? ის გამოვიდა, რომ თუ ჩვენ იმ ბავშვს როგორმე მოვიტაცებთ და ტყვედ წავიყვანთ დაღესტანში, როგორ გგონია, ქართველაძე განა თავის შეძლებას დაიშურებს, რომ ტყვეობიდან დაიხსნას შვილი? ჰაი, რომ არ დაიშურებს. ამხანაგსაც მოეწონა ეს აზრი და გადასწყვიტეს, რომ თვალი ადევნონდა, რა წამს იქნონ ხელში მოხერხებული დრო, მოსტაცონ ჩუმად ქართველაძეს ქეთო და ტყვედ წაიყვანონ დაღესტანში. ჩვენ უკვე ვიცით, რომ სოფელ ვაშლოვანს აღმოსავლეთით ეკრა დიდი, ატეხილი ტყე. ამ ტყის პირას ხშირად სეირნობდა ხოლმე ქართველაძის სახლობა, რადგანაც სახლი იქვე ახლოს ედგათ. ერთხელ ქეთოს გამდელმა საღამოშამს ამ ტყისკენ გამოისეირნა. დათან ყავდა პატარა ქეთოც. ტყეს რომ მიუახლოვდნენ, ბავშვმა ხის ქვეშ ჩიტი დაინახა და გაექანა. ჩიტმა ისკუპა და იქით ხეებში გაფრთხილდა. ბავშვიც უკან დაედევნა. ამასობაში ქეთო კარგა შორს წავიდა ტყეში. გამდელიც უკან მისდევდა. უცებ საიდანღაც გაჩნდა ლეკი. მივარდა ქეთოს ტაცა ხელი, მეორე ხელი პირზე დააფარა და გაიტაცა. გამდელმა დაყვირება ვერ მოასწრო, რადგან ამ დროს მეორე ლეკმა თავში კეტი დაარტყა და უსულთგმულოდ დასცა მიწაზე. გაიტაცეს ქეთო და წაიყვანეს. დევარი. ქეთოს დედმამას ფიქრი არაფრისა ჰქონდათ. ეგონად მეზობლებში იქნებიან ჩვენი ქალი და გამდელი და თავის დროზე მოვლენო. როდესაც დაღამდა და გამდელი ბავშვით არსად იყო, შეფიქრიანდნენ და მეზობლებში გაგზავნეს მოსაკითხავად, მაგრამ აბარას იპოვიდნენ. ყველგან უთხრეს, რომ დღეს არც კი გვინახავს ისინიო. მაშინ შეშინებულმა დედმამამ ჩირაღდნებით დაუწყეს ძებნა სოფლის გარშემო. დიდხანს ეძებეს და ბოლოს თავს წაადგნენ ტყეში გამდელს, რომელიც მკვდარივით ეკდო ხის ძირას. ღამის სიგრილემ და ხმაურობამ გონში ჩააგდო გამდელი და გამოაცოცხლა. ჯერ ხეირიანად არ გამორკვეულიყო, რომ შეშფოთებულმა და გაფითრებულმა მაგდანმა მიაძახა. ქეთო, სადღა არის? გამდელმა სუსტი ხმით და შესვენებით უამბო, როგორ მოიტაცეს ლეკებმა ქეთო. ამის გაგონება და მაგდანის გულის წასვლა ერთი იყო. ზურაბსაც საშინელი თავზარი დაეცა, მაგრამ ვაშკაცურად თავი შეიმაგრა. წუხარებას ძლია და დაიძახა, არიქამ, დევარიო. მაშინდელ დროში ყველა ვაშკაც სრული თოფიარაღი ჰქონდა სახლში და გამოცდილი მეომარი იყო, რადგანაც გაჭირვების დროს საქართველოს მეფე ქუდზე კაცს დაიბარებდა ხოლმე. ამიტომ ზურაბის დაძახების შემდეგ 1 საათი არ გასულიყო, რომ მისი სახლის წინ იდგა 20 ვაშკაცი, თავით ფეხებამდე შეიარაღებული. სწრაფად გამოვიდა იარაღში ჩამჯდარი ზურაბი, მიესალმა და გაუძღვა წინ. ღამე ღრუბლიანი და ბნელი იყო. მას უკან რაც ლეკებმა ქეთო გაიტაცეს, კარგა ხანმა განვლო. დაღესტნისაკენ ტყეებსა და მთებში მისდევდა მხოლოდ ვიწრო ბილიკები და მთაზე სიარული ბნელ ღამეში ძლიერ ძნელი იყო ხამი კაცისათვის. ქეთოს მომტაცმა ლეკებმა ისე იცოდნენ ეს ბილიკები, რომ თვალდახუჭულსაც შეეძლოთ მათზე სიარული. ზურაბსა და იმის რაზმს კი აქეთ თითქმის არ ევლოდ. ამიტომ ლეკებმა მთელი ღამე განუწყვეტლივ და დაუბრკოლებლივ იარეს. დიდ მანძილზე გაუსწრეს მდევარს და მოტაცებული ქეთო მეორე დღესვე გადაიყვანეს დაღესტანში. ზურაბ ქართველაძე თავისი ამალით იძულებული შეიქნა ხელცარიელი და საშინლად დაღონებული უკანვე დაბრუნებულიყო. ქეთოს ნაიბი ყიდულობს. ლეკებმა პირველად ქეთო გაატარეს ერთ დიდ დაღესტნის სოფელზე,
რომელიც იყო აქეთ ნაპირას, კახეთის საზღვართან ახლოს. ამ სოფელში ცხოვრობდა ერთი მდიდარი ნაიბი, რომელსაც ემორჩილებოდა მთელი დასავლეთის მხარე დაღესტანისა. მას ჰყავდა ცოლად ლეკისავე ქალი, შემკული ერთსა და იმავე დროს ვაშკაცურის გამბედაობითა და მეტად ნაზი გულით. ესენი იყვნენ დიდი ხნის ნაქორწილავნი, მაგრამ შვილი კი არ ჰყავდათ და გადაწყვეტილი ჰქონდათ ვისიმე ბავშვი ეშვილათ. საღამო ჟამი იყო, როცა იმათი სახლის წინ ლეკებმა ქეთო გაატარეს. ნაიბი და მისი ცოლი კარაპანში ისხდნენ. მათ დაინახეს მიმავალი ორი ლეკი და ერთ მათგან შეამჩნიეს ზურგზე გუდა, რომლიდანაც ბავშვის თავი და სახეს ჩანდა. დაუძახეს თავისთან. ლეკები მოწიწებით მოვიდნენ და თავი დაბლა დაუკრეს, როგორც თავის ბატონს, ბრძანებელსა. ლეკებს ამბავი წვრილად გამოჰკითხეს. ამათ დატუქსვისა ეშინოდათ და ამიტომ მართალი დაუმალეს. უთხრეს, რომ ეს ბავშვი გზაზე ტყეში ვიპოვეთ და წამოვიყვანეთო. პატარა ქეთო ცალკე დიდი ხნის მოგზაურობისაგან და ცალკე შიმშილისაგან ძლიერ მისუსტებული იყო და ძლივსღა ახელდა თვალებს. მაგრამ ეს სისუსტე კიდევ უფრო საყვარელ ბავშვად ხდიდა მას. რატამც ნაიბმა და მისმა ცოლმა ეს ბავშვი დაინახეს, მაშინვე გულიზედ შეუვარდათ. ნაიბის ცოლმა ჰკითხა ლეკებს. რა მოგცეთ, რომ ეს ბავშვი ჩვენ დაგვითმოთ? რა უნდა გვიბოძო, ქალბატონო, თუ გნებავთ ფეშქაში გახდეთ. ნაიბი ადგა, შევიდა სახლში, გამოუტანა ვეებერთელა ქისა, ოქროებით სავსე და მისცა ლეკებს. ქეთო გამოართვა ლეკს ნაიბის ცოლმა და მაშინვე გულში ჩაიგონა. ლეკებმა მადლობა გადაუხადეს და წავიდნენ. დედობრივმა ალერსმა მალე მოასულიერა ბავშვი. მას თუმცა ყველაფერი ეუცხოვა, მაგრამ იმოდენა წვალების შემდეგ ბრიყვის ლეკების ხელში ნაიბის ცოლის მისაყვარლება და ზრუნვა სწორედ შვებად ეჩვენა. პირველ ხანებში მაინც ქეთო ყველაფერზე გულცივად იყო და ხშირად სტიროდა, როცა თავის დედმამას, სხვა შინაურებს და თავის სოფელს მოიგონებდა. მაგრამ ნაიბის ცოლი და იმისი ქმარი ისეთი სიყვარულით, მოფერებითა და ალერსით ექცეოდნენ ქეთოს, რომ მალე დაავიწყებინეს წინანდელი ყველაფერი. ქეთო ლეკ ქალად იქცა. ბავშვი აწმდგომით ცხოვრობს. ის შეუწყვეტლივ, ყოველდღე იზრდება. სულითა და ხორცით წინ მიდის, მატულობს, გრძნობს ამ თავის ზრდასა, წინსვლას და ბედნიერია ამ გრძნობით. ის სრული სიხარულით შეხარის ცასად და დედამიწასა, ბუნებასა და ადამიანსა. რადგან ბედნიერია აწმდგომით, ბავშვი არ ფიქრობს არც წარსულზე და არც მომავალზე. ამის გამო წარსულის ნაშთი, ხსოვნა, მოგონება მის გულსა და გონებაში მალე სუსტდება, მკრთალდება და თითქოს სრულიად იშლება. აწმდგომი კი სრული ძალით მოქმედებს მასზე და იჭერს წარსულის ადგილს მთლად განუყოფლად. ქეთოსაც ასე დაემართა. ნაიბმა და მისმა ცოლმა ისე შეაყვარეს ქეთოს თავი, რომ თანდათან ჩააქრეს მის სახსოვარში ღვიძლი დედმამის სიყვარული, მოგონება, სახე. 2-3 წლის შემდეგ ქეთოს თავის ნამდვილ მშობლად მიაჩნდა ნაიბი და მისი ცოლი. იმათით ცოცხლობდა, იმათით ხარობდა. ღვიძლი დედმამის კვალი თითქოს მთლად წაიშალა მის ბუნებაში. ლეკურმა ენამ ცოტ-ცოტაობით, დღითიდღე შეასუსტა ქართული ენა ქეთოში. დაიჭირა მისი ადგილი და ჩააქრო იგი. ლეკურმა სოფელმა ვაშლოვანი სახსენებელი ამოაგდო მისი გულიდან. ქეთო დიდხანს გრძნობდა მხოლოდ ერთ დანაკლის. მაგდანის მშვენიერი ხმა, დამატკბობელი სიმღერა ქეთოს ყურს აღარ სიამოვნებდა, მაგრამ ესეც დაივიწყა, თუმცა ყველაზე გვიან. ერთი სიტყვით აწმდგომი გამეფდა ქეთოს სულში და წარსული ჯერეთ მკრთალი გახდა, მერმე სრულიად გააქრო. ქართველი ქალი გადაიქცა ლეკ ქალად, კახეთის შვილი დაღესტნის შვილად. ამ სრულ გალეკებას ქეთოსას იმანად შეუწყო ხელი, რომ ნაიბმა სასტიკი ბრძანება გასცა სოფელში. არამც და არამც არავინ გაბედოს და ქეთოს ყურს არ გააგონოს, რომ ნაშვილ არია და არა ჩვენი ღვიძლი შვილიო. ამაოც და ქეთოს მამისა. რას ფიქრობდა და რას ჩადიოდა იმ დროს ქეთოს დედმამა? დიდხანს მათ არ იცოდნენ რა უყვეს ლეკებმა ბავშვი. ზურაბს თავისი ქალი უფრო შუა დაღესტანში ეგულებოდა და იქაც ებნინებდა, რადგანაც მომტაცი ლეკები იქიდან იყვნენ. ამასობაში გავიდა 3-4 წელიწადი. ბოლოს ერთმა ნაცნობმა ლეკმა მოუტანა ამბავი, რომ ამა და ამ ნაიბს შენი ქალი ხელში ჩაუგდია. უშვილებია და ზრდის როგორც საკუთარ ქალსაო. ზურაბმა შეუთვალა ნაიბს, რომ ეგ ქალი ჩემი შვილია,
მოტაცებულია ჩუმად და ოღონდ დამიბრუნე უკან და რასაც მთხოვ მომცემი ვარო. ნაიბმა შემოუთვალა პასუხად, რომ თუ თავდაპირველად მცოდნოდა, რომ ეს ბავშვი შენი ქალია, მე თვითონ დაგიბრუნებდიო, მაგრამ ახლა გვიანღა არისო. მეცა და ჩემს ცოლსაც მზე ამ ბავშვზე ამოგდის. მასაც ძლიერ ვუყვარვართ. აქაურობაში გაჩვეულია. თქვენ სრულიად დავიწყებული ჰყავხართ და ამიტომ ქეთოს ვერ დაგიბრუნებ. თუნდ მთელი კახეთის სიმდიდრე კარებზე დამიგროვო. ამისთანა პასუხის შემდეგ ზურაბს შეეძლო თავისი ქალი დაიხსნა მხოლოდ ძალით, ან რაიმე ხერხით. დარჩენა კი ქეთოსი დაღესტანში აუტანელი იყო მათი დედმამისთვის. მით უმეტეს, რომ მაგდანას ქეთოს შემდეგ შვილი აღარ ეძლეოდა. ქართველაძე ბევრჯერ გაემგზავრა დაღესტნისაკენ 20-ოდე შეიარაღებული ვაჟკაცით ქეთოს მოსატაცებლად, მაგრამ ტყუილად. ნაიბმა კარგად იცოდა წადილი და მეცადინეობა მისი და ამიტომ ყოველთვის გზაში დაახვედრებდა ხოლმე ჩასაფრებულს ლეკებს, იმისთან ადგილას, სადაც ერთი ჩასაფრებული 20-სა და 40 ვაჟკაცს გზას შეუკრავდა. სიმრავლეც ქართველების რაზმის ააძნელებდა შეუმჩნევლად მიახლოვებას ნაიბის სოფლამდე. როცა ამ გზით ვერაფერს გახდა, ზურაბმა ხერხს მიმართა. ხმა გააგდო, რომ გულიდან ამოვიღე ჩემი ქალი და აღარ მწადია მოვტაცო დედობილს და მამობილსო. ეს ხმა მივიდა ნაიბამდინაც და მან ჯერ თუმცა ეჭვის თვალით შეხედა, მაგრამ მერე კი დაიჯერა, რადგან მთელი 2 წლის განმავლობაში ქართველაძის მხრივ ჩამიჩუმიც არ ისმოდა. აქამდე ქეთოს დიდი სიფრთხილით უშვებდა კარში. ახლა კი მაშინდელი დროის ლეკების სხვა ქალებივით თავისუფლად დადიოდა ერთი უბნიდან მეორე უბანში თავის ნაცნობებთან. ეს ყველაფერი ზურაბმა კარგად შეიტყო ნაცნობი ლეკების შუამავლობით და თადარიგს სხვანაირად შეუდგა. ქეთოს მამა იტაცებს. დადგა სწორედ მეათე გაზაფხული მას უკან, რაც ქეთო მოიტაცეს ლეკებმა. ტყე ხშირად იყო შეფოთლილი და აადვილებდა შეუმჩნევლად მოსვლას ნაიბის სოფლამდე. ზურაბმა იხმო ერთი იქაური ლეკი, დიდი ხნის ნაცნობი და პურმარილით დავალებული. გაიმძღვარა წინ და თან წაიყვანა მხოლოდ 10 შეიარაღებული ვაჟკაცი. მთელი მანძილი ისე ფრთხილად გაიარეს, რომ ერთი ლეკი არ დახვედრიათ გზაზე. მეორე დღეს საღამო ჟამზე მივიდნენ ნაიბის სოფლის პირად და ტყეში მოხერხებულ ადგილას დაბინავდნენ. ლეკი ჩუმად წავიდა იმ ღამეს თავის სახლში, ყველაფერი გაიგო და დილასის ხამზე მეტად საამო ამბავი მოუტანა. ქეთო თურმე ყოველდღიურად ტყის პირად აივლიდა ხოლმე ერთი თავის მეგობარი ქალის სანახავად. ეს ქალი იყო შვილი წინანდელი მოხუცებული ნაიბისა, რომელიც ამას წინათ გარდაცვლილიყო. ყმაწვილი ქალი ძლიერ მწუხარე იყო მამაზე და ამიტომ ქეთო ყოველდღე დადიოდა იმის სანუგეშებლად. ამოვიდა თუ არა მზე, ზურაბ ქართველაძე მივიდა გზის პირად. ამოეფარა ხეების ჯგუფს და დაიწყო ცქერა იქითკენ, საიდანაც უნდა ქეთოს გამოევლო. ქართველაძის პირდაპირ გზის იქით ამართული იყო დიდი სერი, რომელიც იმ სოფელს ყოფდა ორად, ქვემოთ და ზემო უბნად. ქეთოს ქვემო უბნიდან უნდა ამოევლო და ასულიყო ზემო უბანში. ლოდინში კარგა ხანმა გაიარა. ასე რომ ზურაბმა იფიქრა, ვაი თუ დღეს ქეთო სულაც არ ფიქრობდეს ზემო უბანში ასვლასო. მაგრამ აგერ შორს გამოჩნდა ქალი, ახლად შეღერებული, თამამად მომავალი და ლეკურად ჩაცმული. ზურაბი თვალებად გადაიქცა და გულისცემა მოუმატა. ქალი თანდათან მოახლოვდა და ზურაბი ისე შეაცქერდა, თითქოს თავისი მშიერი თვალით მისი შეჭმა უნდაო. ქეთოს ცოტა იერი შესცლოდა. გაზრდილიყო ბევრად დიდი თავის ხანზე, მაგრამ ფერი და პირისახე სულ პატარაობისავე, უწინდებული შერჩენოდა. მამის გული უზომო სიხარულით აივსო, როცა თავისი ქეთო ისევ ქართველ ქალად შეიცნო. ქეთომ მიატანა იმ ხეებს, რომელთაც ზურაბი ამოჰფარებოდა. ამან იდროვა და წინ გადაუდგა ფრთხილად, რომ არ შეეშინებინა. ქეთო შეკრთა, დაფრთხა და შველივით განზე გახტა. ნუგეშინია შვილო, შენი მამა ვარ. მოვედი აქა, რომ დედასთან წაგიყვანო. წავიდეთ შინა. უთხრა ზურაბმა ტკბილი მამობრივი ხმით. ქეთო შიშით უსმენდა უცნაურ სიტყვებს და ვერ გაიგო რა უნდოდა მისგან ამუცხო კაცს. ზურაბმა იფიქრა, თუ ლაპარაკში დრო დავკარგე, ვინმე მოგვასწრებს და საქმე წახდებაო. ამიტომ სწრაფად მივიდა ქეთოსთან. ფრთხილად დაავლო ხელი და გაიტაცა ტყისკენ. ქეთომ შექმნა საშინელი წივილ-კივილი, მაგრამ ვისი იყო ან საიდან მოდიოდა პირველ ხანებში ვერ შეიტყვეს. სოფელი შეჩოჩქოლდა და რამდენიმე კაცი წავიდა ნაიბთან. ის სხვაგან იყო და ამიტომ დროზე ვერ შეატყობინეს. როცა უთხრეს ეს ამბავი საშინლად შესწუხდა და თქვა, უთუოდ ქალი მომტაცა ქართველაძემო და მდევარი დაიბარა.
ფიცხლივ შეიკრიბა 30 შეიარაღებული ვაჟკაცი. ვაშლოვანისაკენ 3 გზა მიდიოდა. დევარი ნაიბმა 3-ად გაყო. 10 ვაჟკაცი გაგზავნა ერთ გზაზე, 10 მეორეზე და 10-ც თვითონ გაიდევნა მესამე გზაზე. 3-ვე რიგმა მდევარმა თითქმის ვაშლოვანამდე უწია, მაგრამ ზურაბის და ქეთოს კვალი ვერ მიაგნეს. ისინი თითქოს მიწაში ჩაძვრნენ და გაქრენ. საქმე ის იყო, რომ ზურაბმა თავისი ქალი ვაშლოვანისაკენ როდი წაიყვანა, რადგანაც იცოდა კარგად, რომ მდევარი აქეთკენ დაედევნებოდა. ის დაადგა ჩრდილოეთის გზასა, რომელიც კახეთის ზემო სოფლებისაკენ მიდიოდა. შორს მოვლა არჩია, რომ შინ მშვიდობით მისულიყო, მაგრამ ვაი ამ მშვიდობასა. ქეთო საშინლად იტანჯება. რომ პირველ ხანებში ქეთო ვერ იცნობდა თავის მამასა და მწუხარე იქნებოდა, ამის ფიქრი ჰქონდა ზურაბს. ხოლო ამასთან დარწმუნებული იყო, რომ ქეთო მალე მოვიდოდა გონს. იცნობდა ჯერ თავის მამასა, მერე დედასა, თავისი ბავშვობა მოაგონდებოდა და მოიმხიარულებდა, მაგრამ საშინლად მოსტყუდა. ქეთოს მწუხარებას მთელი მოგზაურობის დროს საზღვარი არ ჰქონდა. მას განუწყვეტლივ ღაპაღუპით დიოდა ცრემლები თვალებიდან და ისე ოხრავდა, თითქოს ლამობს გულღვიძლი თან ამოატანოსო. მამა საშინლად იტანჯებოდა თავისი ქალის ამის თანამდგომარეობით. ცდილობდა როგორმე გაექარვებინა მისი ნაღველი, მაგრამ ტყუილად. ყოველი მისი ალერსი ქეთოს მწუხარებას უფრო უმატებდა. ის უყურებდა ზურაბს, როგორც თავის მოსისხლე მტერს, რომელმაც მოაშორა საყვარელ დედმამას, სანატრელს სამშობლოს და სადღაც მიჰყავს ტყვედ. ამიტომ ყოველი მისი ტკბილი სიტყვა და თანაგრძნობა ლახვარივით ესობოდა გულში. ზურაბს ის ღანუგეშებდა, რომ ეგება შინ მისვლა მოიყვანოს ქეთო გონსო, იცნოს დედა თავისი კარმი დამო სოფელი და ჩვენსკენ მოიბრუნოს გულიო. ამაზრით იყო ზურაბი დაიმედებული, როცა თავისი სახლის კარები შეაღო. შეიყვანა შიგ ქეთო და თავის ცოლს მხიარულად უთხრა. აი, მაგდან, მოგიყვანე შენი ქეთო. სიხარულისაგან გატაცებული მაგდანი გაექანა შვილისაკენ, მაგრამ სიმხიარულეს სიმწუხარედ გადაექცა, როცა დააცქერდა თავისი შვილის სახეს, რომელზედაც გამოუთქმელი ტანჯვა იხატებოდა. მაგდანმა მხიარულად ჩაიკრა გულში ქეთო, უნდოდა გაექარვებინა მისი მწუხარება, მაგრამ ამაოდ. ქეთო ყინულივით ცივად, ქვასავით უგრძნობლად იყო და არავითარი გავლენა არ იქონია მასზე მაგდანის მხურვალედ დედობრივმა მიგებებამ და ალერსმა. არა, იქონია, მაგრამ სრულიად საწინააღმდეგო მოსალოდნელისა. მაგდანის ალერსმა ცოცხლად თვალწინ წარმოუდგინა ქეთოს მისი დედობილის, ნაიბის ცოლის სახე და ალერსი. ვარამი უფრო კიდევ გაუძლიერდა და მდუღარე ცრემლის ნაკადული გადმოსწყდა თვალებიდან. შენი მშობელი დედა ვარ, შვილო, ეს შენი ღვიძლი მამაა. ეუბნებოდა მაგდანი ქეთოს. აი სახლი, რომელშიდაც შენ დაიბადე და დაცუნცულებდი პატარაობის დროსა. აი შენი პატარა აკვანი, რომელშიაც იწექი. აი შენი საყვარელი ბაღჩა, რომელშიაც დილიდან საღამომდე იჯექი. მაგრამ ქეთოს აკაურობისათვის არც თვალი ჰქონდა და არც ყური. მისი გრძნობა და გონება მთლად, განუწყვეტლივ შეპყრობილი იყო უღრმესი დარდითა და ვარამითა. მაგდანი მაინც იმედს არ კარგავდა, რომ ქეთო დღეს თუ ხვალ მოიგონებდა თავის პატარაობას, იცნობდა მშობლებს და დაუბრუნდებოდა მათ. გავიდა რამდენიმე კვირა და ეს იმედი დედმამას არ აუსრულდა. ქეთო თითქმის არ ასჭამდა, სმითად ცოტა სვამდა, ღრმად ოხრავდა, ხშირად სტიროდა და ღამითაც ძილი მოსვენება არ ჰქონდა. ჩამოხმა, გაყვითლდა და მომაკვდავს დაემსგავსა. ის იჯდა ტახტზე ჩუმად. უმეტეს ნაწილად თვალებ დახუჭული და მისი გონება ფრინავდა იქ, დაღესტანში, ნაიბთან და იმის ცოლთან, თავის ტოლამხანაგებთან და იქაურ სოფელთან, რაც გარშემო ერტყა. ყველა ეუცხოვებოდა, ყველას ითვალისწუნებდა, ყველა თავის მტრად მიაჩნდა, ყველა ეჯავრებოდა, სძულდა. ბევრგვარი ხერხი იხმარეს, რომ მოეგონებინათ როგორმე პატარაობა. დედამ რამდენჯერმე მიიყვანა ტყეში სწორედ იმ ადგილას, სადაც მოიტაცეს. მიიყვანა საღამოს, იმ ჟამს, როდესაც მოიტაცეს. მიიყვანეს წყაროს თავზე, სადაც ქეთო ხშირად იჯდა ხოლმე თავის გამდელთან და უყურებდა, როცა სოფლის დედაკაცები კოკებს ავსებდნენ, იკიდებდნენ მხარზე და მიჰქონდათ. აჩვენა მეზობლის ქალები, ქეთოს ტოლები, რომლებთანაც პატარაობისას ის ხშირად თამაშობდა. დაიბარა მისი გამდელი სხვა სოფლიდან, რომ ეგება ის მაინც ეცნო. აჩვენა მისი დედოფალები, რომლებიც ყუთში მთლად შენახული ჰქონდა. რამდენჯერმე მიაქცია ქეთოს ყურადღება ეკლესიის ზარის რეკასა, რომელსაც პატარაობისას ქეთო ტაშის ყურას აყოლებდა, მაგრამ ვერცერთმა ღონემ ვერ გასჭრა.
დედმამამ ქეთოს შეუკერა ისეთი მშვენიერი ქართული ტანისამოსი, რომ ყველა ყმაწვილ ქალს თვალიზედ დარჩებოდა, მაგრამ ქეთომ ახლოც არ მიიკარა და კიდევ უფრო შეიყვარა ამის შემდეგ თავისი ლეკური ტანისამოსი. ბოლოს ერთმა მეზობელმა უთხრა მაგდანასა: ქეთო, შენ ძლიერ გგავს, სულ პირ წავარდნილი დედა. დადეკ თქვენი დიდი სარკის წინ და დაიყენე გვერდით ქეთო. ის ჩაიხედავს სარკეში, შეადარებს ორ სახესა. თავისა და შენ სახეში დიდს მსგავსებას ნახავს და იქნებ მაშინ გეშველოთ. მაგდანამ ესეც სცადა, მაგრამ ამან ქეთო უფრო გააოცა, როგორც უცნაურმა ქცევა მაგდანისამ. სახეებს ხეირიანადაც არ შეხედა და მსგავსებას ხომ სრულიად ვერ შეამჩნევდა. მაწვილი ქალი დედმამას ხელიდან ეცლებოდა, უავად მყოფოდ ჭკნებოდა, დნებოდა და სიკვდილამდე პატარა მანძილი გაედო. თუ რამდენ 13 დღის განმავლობაში პირი ჩვენსკენ არ იბრუნა, შევსვა მცხენზე და ჩემის ხელით ავუყვან ნაიფსა და იმის ცოლსა. ეტყობა ღირსეული ადამიანები ყოფილან, რომ აგრე შეუყვარებიათ თავი ჩემი ღვიძლი შვილისთვის. უთხრა ზურაბმა თავის ცოლს მაგდანსა, ხოლო მაგდანი ესე ადვილად ვერ დასთმობდა ქეთოსა და მზად იყო თავის ახლოს დაემარხა თავისი ერთადერთი შვილი, ვიდრე გაეგზავნა ხელმეორედ და სამუდამოდ დაღესტანში. იავნანამ რა ქმნა. ამასობაში გავიდა აპრილი და დადგა მშვენიერი მაისი. პირველსავე რიცხვში ზაფხულურად მოიღრუბლა და გაჩნდა ჭექაქუხილი. საღამომდე იდინა ხშირმა და გამაცოცხლებელმა წვიმამ. საღამოზე კი ისე მოიწმინდაცა, რომ ერთი ნაფლეთი ღრუბელიც არსად იყო. კამარა მთლად ბრწყინვალე ვარსკვლავებით მოიჭედა. დატრიალდა მეტად შეზავებული ჰაერი. უთუოდ ეს იყო მიზეზი, რომ ქეთოს იმ ღამეს მშვიდობიანად ეძინა. მეორე დღეს ადგა ცოტა მოღონიერებული. შეუდარებელი დილა იყო. არემარის კაშკაშა მზისაგან თავს დასდგომოდა მთელი შარავანდედი ბრწყინვალე სინათლისა და ამ სინათლეს მცენარეებზე ათასფერად აებჭვიალებინა დილის ნამი. დღეს ავსე იყო ფრინველების გამაცოცხლებელი ჟივილხივილით. ქართველაძიანთ ბაღში ვარდის კოკრები საამურად გადაშლილიყო და გარშემო მოეფინა გულწარმტაცი სურნელება. ამ ვარდების მახლობლად ტკბილად დასძახოდა ბულბული, რომელიც იქვე ხეზე მოთავსებულიყო. ბუნება ხარობდა, დღესასწაულობდა, თითქოს 1000 ბედნიერს ქორწილს ერთად იხდისო. ბუნება შეუდარებელი მკურნალია კაცის ვარამისა და დარდისა. შვება მისცა მან ქეთოს ნაღვლიან გულსაცა და სახეზე აშკარად დაეწყო შემცირება იმ საშინელის მწუხარებისა, რომელიც აქამდე მაჯლაჯუნასავით აწვა მის გულსა და გონებას და ნებას არ აძლევდა გარემოცულ ცხოვრებაზე დაფიქრებულიყო. ამასთან ქეთომ პირველად დაიწყო ფიქრი იმაზე, რისთვის და რად მიჩვენებენ ამდენ სიყვარულს საუცხო ადამიანები და რაც წუხან ჩემს მწუხარებაზე დაო. დედამ ადვილად შეამჩნია ქეთოს ეს სანუგეშო ცვლილება და იმედი მიეცა. ცალკე ამ იმედმა და ცალკე მშვენიერმა დილამ კარგ გუნებაზე მოიყვანა მაგდანი და მან სრულიად უნებურად თავისთვის დაიწყო ღიღინი იავნანისა. რაც ქეთო დაკარგა, მას შემდეგ მაგდანის სიმღერის ხმა აღარავის გაუგონია. ეს პირველი სიმღერა იყო 10 წლის დუმილის შემდეგ. მაგდანი ფანჯარასთან იჯდა. ქეთო იყო მოთავსებული პატარა ტახტზე ოთახის კუთხეში. იავნანას მაგდანი ჯერ დაბლახმით, ღიღინით ამბობდა. მერმე კი თავისი ხმის სიმშვენიერემ გაიტაცა და თავისებურად დამღერა, მაღლა ასწია. პატარა ხანს უკან ისე უნებლიეთ გაიხედა ქეთოსკენ და გაოცდა. ქეთოს აშკარად ეტყობოდა სახეზე აღელვება. ცხადი იყო, რომ რაღაცას იგონებდა და ვერც კი მოეგონებინა გარკვევით. მისი ბუნების სიღრმეში დიდი ხნის დამარხული ხსოვნა იღვიძებდა, მაგრამ ვერც კი გამოეღვიძა. გონების ძირიდან რაღაც სანატრელი მოგონება აპირებდა ამოხეთქვას, მაგრამ ზევიდან კეცკეცად აწვნენ სხვა წარმოდგენანი და უშლიდნენ მაღლა ამოსვლას. მაგდანმა ეს კარგად შეამჩნია და თავის ხმას მისცა საოცარი მეტყველება და მიმზიდველობა. უწინაგვარი სიმღერითა და ამავე ხმით ყოველდღე უტყუებდა მაგდანი თავის ქეთოს სიპატარავის დღეებსა. მაგდანის ხმამ უწია ქეთოს ბუნების სიღრმემდის. შესძრა ის ძირიანად და გააცოცხლა იქ დამარხული ბავშვობის ნაშთნი, საგონებელნი. მაგდანი თან ხმას აძლევდა მომხიბლად ძალას და თან ქეთოს შესცქეროდა უსაზღრო დედობრივი სიყვარულით. ქეთოც თითქმის ჭამდა თვალით დედის პირის სახეს და მღელვარებით ცდილობდა ამ სახეზე ამოეკითხა რაღაც დიდი საიდუმლო
და კიდევაც ამოიკითხა. ქეთოს აღელვებული სახე თანდათან დაწყნარდა და პირისახიდან მთლად გადაეყარა შავი ღრუბელი. განსაზღვრული სხივის ნათელი მოეფინა სახეზე და სიხარულის სხივმა დაუწყო მასზე ელვარება. უცბად წამოვარდა ქეთო ტახტიდან. დაიძახა სანატრელის ხმით, დედავ, სწრაფ მივარდა მაგდანთან, მოეხვია ორივე ხელით და ხურვალედ დაუწყო კოცნა. დედასა და შვილს თქრიალით მოსდიოდა ცრემლი, მაგრამ ეს ცრემლი იყო სიხარულისა, შვებისა, ხენისა. პატარა ხანს უკან ზურაბმა შემოაღო კარები. ქეთო განთავისუფლდა დედის ხვევნიდან, მიეგება შემოსულს, დაიძახა მამა და მოეხვია. შემდეგ დაბრუნდა დედასთან, წაავლო ხელი, გაიყვანა მეორე ოთახში, დაიყენა თავის გვერდით დიდი სარკის წინ. სიყვარულით გადაავლო თვალი, მაგრამ რაღაც აზრი შეეშალა. სწრაფად მოშორდა სარკეს, შეირბინა მეორე ოთახში. გააღო ყუთი, ამოიღო თავისი ახალი ქართული ტანისამოსი და ლეკურის მაგივრად ჩაიცვა. შემდეგ ისევ მიიყვანა გაოცებული დედა სარკესთან. დაუდგა გვერდით, შეადარა სახეები, აშკარად დაინახა რამდენად გავდა დედას. მიუბრუნდა მას, ჩამოეკიდა ყელზე და ხელახლა დაუწყო კოცნა. უწინ ამისთანავე ქმედება მაგდანისამ გააოცა. ახლა კი იგივე მოქმედება თვითონ ჩაიდინა. მერე დედას აახდევინა დედოფალების ყუთი და სიყვარულით მიაალერსა თავის უწინდელ მეგობრებს. ერთმა მოგონებამ მეორე გამოიწვია, მეორე მესამე მეოთხე და ქეთოს სარკესავით გადაეშალა თვალწინ თავისი სანატრელი სიპატარავის დრო. აქამდე ის დაჰყავდა დედას აქეთ-იქით ძალაუნებურად. ახლა კი თვითონ ქეთო მოსვენებას აღარ აძლევდა დედას და მიყავდა ხან ბაღჩაში, ხან წყაროს თავზე, ხან ტყეში და სოფლის არემარე სულ შემოიარა. მოიგონა ქართული ენაც, თუმცა სიტყვები ბლომად აკლდა. ლაპარაკის დროს ჩერდებოდა, ან ლეკურს სიტყვებს ურევდა და ამ დროს დედა ქართულ სიტყვებს ასწავლიდა. აღმოჩნდა, რომ პირველი წლების ჩაბეჭდილებანი და ჩასახულებანი კი არ გამქრალიყვნენ და არ წაშლილიყვნენ ქეთოს გონებაში, თურმე ღრმად ეძინათ. დამარხულნი იყვნენ მისი სახსოვრის სიღრმეში, ძირში, როგორც მცენერის თესლია დამარხული მიწაში და ზევიდან მათ ეფარებათ მთელი 10 წლის ნანახი და ნაცადი დაღესტანში ყოფნის დროს. ამ ჩასახულებათა დაძვრა და გამოღვიძება შეეძლო მხოლოდ რომელსამე ძლიერსა და ღრმა შთაბეჭდილებას. სწორედ ისე, როგორც მცენარის თესლს, ზევით ამოიყვანს ხოლმე გამაცოცხლებელი მზის სითბო, სინათლე. ამისთანა მზეებრივი ჩაბეჭდილების მოხდენა ქეთოს გონებაში შესძლო მხოლოდ სამშობლო ხმამ, საბავშვო სიმღერამ იავნანამ, რომელიც ყველაზე უფრო ღრმად ჰქონდა ქეთოს ძვალსა და რბილში გამჯდარი. ყოველი ვაშლოვნელი, დიდი თუ პატარა, ქალი თუ კაცი გახარებული იყო ქეთოს გონზე მოსვლით. მოდიოდნენ და ულოცავდნენ მაგდანსა და მის ქმარს და შეხაროდნენ ქეთოს. ქართველაძის სახლში ტრიალებდა იმისთანა დიდი სიხარული, რომელსაც ქრისტეს დროს გამოივლიდნენ ხოლმე ისინი, ვისაც მაცხოვარი მომაკვდავს მოურჩენდა, ან მკვდარს აღუდგენდა. ამ ძლიერ სიმხიარულეს სწორედ შეფეროდა და ბანს აძლევდა ხშირი სიმღერა მაგდანისა, როგორც დიდხანს უწყლოდ ყოფილი შველი ხარბად ეწაფება წმინდა წყალს და გაძღომა მალე არ ეკიდება, ისე ქეთო მთელს 10 წელიწადს მოკლებული თავის უსაყვარლეს სიამოვნებას გაუმაძღრად ეწაფებოდა დედის სიმღერას და მაგდანს მოსვენებას არ აძლევდა. ერთ ხმას რომ გაათავებდა მაგდანი, ახლა მეორეს ათქმევინებდა, მერე მესამეს, მეოთხეს. ხშირად მაგდანი ეტყოდა ხოლმე: გენაცვა შვილო, ცოტა დამასვენე, თორემ არაქათი აღარ მაქვს. მაგრამ ქეთომ უებარი წამალი იცოდა ამ დაღალულობისა, ხურვალე ხვევნა და კოცნა დედისა. ქეთო თანას ტკბებოდა დედის მშვენიერი სიმღერით და თან თვითონაც სწავლობდა სიმღერას. ქეთო და მისი დედობილ მამობილი. ერთხელ, როდესაც ქეთომ გული იჯერა ახალი ცხოვრებით, კითხა თავის დედასა: დედილო, გენაცვა, არ შეიძლება რომ დაღესტანში მოკითხვა ვისიმე პირით შევთვალო? მაგდანს ეს სიტყვა არ ესიამოვნა და შეკრთა. ფიქრი ნუ გაქვს, დედა, შვილებრივი სიყვარულით უთხრა ქეთო. შენ და მამა ჩემი მიყვარხართ, როგორც ღვიძლი მშობელნი. იმათ კი პატივს ავცემ, როგორც ჩემს მოამაგეთა და ჩემს ამხსნელთ. ისინი რომ არ ყოფილიყვნენ მინიცის, ვის ხელში ჩავარდნილი ყავდა რა მომსვლოდა. მოკითხვა შეუთვალეს ნაიბსა და მის ცოლს, საგანგებოდ გაგზავნილი კაცების პირით და ძღვნადაც გაუგზავნეს ჩინებური კახური ღვინო, რომელსაც მაშინდელი ლეკები კახელებზე ნაკლებად არ ეწყობოდნენ. ზაფხული გადიოდა. დედა ატყობდა, რომ ქეთოს ძლიერ უნდოდა ნახვა თავისი დედობილ მამობილის, მაგრამ კი არ ამბობდა ამას. ერთხელ მაგდანმა უთხრა ქეთოს: იცი, ჩემო კარგო, რა აზრი მომივიდა? ეხლა რთველი ახლოვდება. დაღესტანში ვენახები არ არის და რთველი იქ არ იცის.
მოდი, რთველში მოვიწვიოთ შენი დედობილ მამობილი და ვასიამოვნოთ. სიკეთეს გადახდა უნდა. მადლობის ნიშნად ქეთო დედას მხურვალედ გადაეხვია. ნაიბსა და იმის ცოლს ძლიერ უნდოდათ ქეთოს ნახვა. ამიტომ რთველში მოწვევამ გაახარა და დანიშნულ დროზე ეწვივნენ თავისი შვილობილის დედმამას. დედმამის ნებადართვით ქეთო თავის დედობილ მამობილს ლეკური ტანისამოსით მიეგება. ქეთო სიხარულს საზღვარი არ ჰქონდა, რადგანაც ერთად ხედავდა 4 ძვირფას თავისიანს, რომელნიც გულით და სულით უყვარდა. ზურაბი და ნაიბი დამეგობრდნენ. მაგდანამაც გულით შეიყვარა ნაიბის ცოლი და ამიტომ ყოველ შემოდგომაზე მათი რთველში მოწვევა წესად დასდეს. ეს წესი არ შეცვლილა მას უკანაც, როცა რამდენიმე წლის შემდეგ ქეთო გათხოვდა დედის სამშობლოში და ჯვარი დაიწერა ერთ ღირსეულ ქართველ ვაჟკაცზე. ყოველ ენკენის თვეში ქართველაძეს ქართლიდან ეწვევდნენ ხოლმე ქალი და სიძე და ღესტნიდან ნაიბი თავისი ცოლითა და ამალით. არა გგონია, რომ ვისმე თავის სიცოცხლეში რთველი ისე სიამოვნებით და ბედნიერებით გაეტარებინოს, როგორც ატარებდა ქეთო. ქეთოს ბედნიერება. მაგრამ განამარტო რთველობის დროს იყო ქეთო შვებით დალხენით? არა, სხვა დროსაც. ბრძენი ამბობდნენ და ამბობენ, რომ საუკეთესო წყარო ადამიანის ბედნიერებისათვის მოსიყვარულე გულიაო. ძლიერი წმინდა სიყვარული მოყვასისადმი, თვით მოსიყვარულესაც უტყობს სიცოცხლეს და მოყვასსაცო. სიმდიდრეც შეიძლება ადვილად დაკარგოს ადამიანმა. სიმდიდრესა და სილამაზესაც მოაკლდეს. ნათესავებით შეიძლება უდროოდ დაიმარხოს, მაგრამ მოსიყვარულე გული კი ათბობს და ანათებს მის სიცოცხლეს თვით სამარის კარამდისო. ქეთოს დედისაგან დაჰყვა მეტად მოსიყვარულე გული და ამ გულს ძლიერ მოუხდა იშვიათი მისი თავგადასავალი. ამ თავგადასავალმა ძლიერნი მოძრაობანი გამოაცდევინა ქეთოს გულს და ავარჯიშა იგი. ღრმა გრძნობანი გულისა ჯერ დედმამის სიყვარულზე აღიზარდნენ, მერე ძლიერ ჯავრზე, რომელიც გამოაცდევინა მას მოტაცებამ ლეკების მიერ. შემდეგ დედობილ მამობილის სიყვარულზე. მას უკან ფრიად ღრმასა და ხანგრძლივს ნაღველზე, რომელიც მოჰყვა მამისაგან მოტაცებას. მას შემდეგ სიყვარული ღვიძლი დედმამის და დედობილ მამობილისა ერთად შეერთდა ქეთოს გულში. ბოლოს ამას დაემატა ღირსეული ქმრისა და შვილების სიყვარული. და ამ სახით ქეთოს გული გახდა დაუშრობელი წყარო კაცთმოყვარეობისა, გაუქრობელი ლამპარი სიყვარულისა მოყვასისადმი. ქეთოს გამომცდელს ცხოვრებაში დიდი ნაღველისაცა და სიხარულისაცა ყოველთვის და ყველგან ჰქონდა ტკბილი ალერსი ყველა ბავშვისთვის, ცრემლი უბედურთათვის, ნუგეში დაჩაგრულთათვის, შემწეობა გაჭირვებულთათვის, მოწყალება გლახაკთათვის. მას თავისიანად მიაჩნდა ქართველებიცა და ლეკებიც, საქართველოც და დაღესტანიც. და რადგან სიყვარული შობს სიყვარულსა, ამიტომ ქართველები და ლეკები თითქოს ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს, ვინ უფრო მეტ პატივისცემას, მეტ ხათრს და მეტ სიყვარულს უჩვენებდა ქეთოს. ქეთო თავისი მოსიყვარულე გულით გარშემო ჰფენდა ლხენასა და შვებასა, როგორც ვარდი საყვავებული ბუჩქი ჰფენს თავის გარშემო საამო სურნელებას და როგორც ამ ბუჩქს ყველა შეხარის, ყველას უყვარს, ისე ყველას შეხაროდა და ყველას უყვარდა ქეთო, რომელიც ერთსა და იმავე დროს ტკბებოდა თავისი სიყვარულით მოყვასისადმი და მოყვასთა სიყვარულით თავისადმი. უკეთესი ღებედნიერება განაიქნება ამ ქვეყანაზე. ღმერთმა თქვენს გულშია ძაღზარდოს ჩემო ყმაწვილნო მკითხველნო, მოყვასთა ჩაუქრობელი სიყვარული. გაგაძღოთ მათი სიყვარულით თქვენ დამი და ქეთოსავით ბედნიერად გაცოცხლოთ დიდხანს.